ეხლა ვცადოთ იგივე ნატალური რუკის შედგენა უკვე ანუ კომპიუტერული პროგრამიდან, ესე ვთქვათ, არა აპლიკაციიდან. ხედავთ, სოტისზე გადავედი, ეს არის ასევე პროფესიონალური პროგრამა, რომელიც ონლაინ არის ხელმისაწვდომი, აქვს ფასიანი სერვისებიც, შესაბამისად უფრო ზუსტია. შევდივართ აი პირველივე ჰოროსკოპი. ყველაფერია, უბრალოდ ზოგიერთი არის ფასიანი. ჩვენ გვჭირდება პირველი ნატალური რუკა. აქ მოვნიშნავთ სქესს. სქესი გვჭირდება მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ პირად ცხოვრებას ვანალიზებთ, სხვა შემთხვევაში ჩვენ სქესი არ დაგვჭირდება არაფერში. ისევ აქ თარიღს ვწერთ. ესე დაბადების საათს და დაბადების ადგილს. აჰა. ნუ ოკეი. ეს არის სულ, არაფერი არ გვჭირდება, არც საათის შეცვლა, არაფერი. რუკას ანახებს ავტომატურად. ნუ აქ ცოტა უფრო სხვანაირი სისტემა არის, ასპექტების ცხრილი არ არის და ამიტომ ასტროლოგთან გასაგზავნად ცოტა მოუხერხებელი არის. მაგრამ ესე როგორც ესეთი რუკა ცალკე არის. და ისე თუ ასე ესეც ზუსტი არის, აქაც გრადუსები ყველაფერი ჩანს და ანუ ესეც ერთ-ერთი ვარიანტი არის, როგორ ავაგოთ რუკა. არაფერი რთული არ არის, ერთადერთი სირთულე არის მოინდომოს ადამიანმა რუკის აგება.